მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე sknews.gz-ზე. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში უნდა ვისაუბროთ გველის ნაკბენზე და ამასთან დაკავშირებულ პროცედურებზე, ასევე როგორ უნდა მივხედოთ ჩვენს თავს, როდესაც გველის კბენის შემთხვევაში, მით უმეტეს რომ უკვე სეზონიც არის და შესაძლებელია მსგავსი შემთხვევებიც გახშირდეს. ამასთან დაკავშირებით უკვე საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში საზოგადოებრივი ჯანდაცვის ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმი კობა გრიგალაშვილი მოგვწევს, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ბატონო კობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. საპირველი კითხვა ასეთია: რა შემთხვევაში არის საშიში გველის ნაკბენი, ბატონო კობა? გველის ნაკბენი საშიში იმ შემთხვევაში, როცა გველი არის შხამიანი. გველები შეგვიძლია იყოფა, ასეთი დაყოფა ხდება შემდეგნაირად: შხამიან გველებად და არაშხამიან გველებად. საშიში არის იმ შემთხვევაში, როცა შხამიანი გველის მიერ არის დაკბენილი. შემდგომ დეტალებს გეტყვით რა. როცა შხამიანი გველის მიერ ხდება დაკბენა და არაშხამიანი გველის მიერ ხდება დაკბენა, კბენის სახე განსხვავდება, სხეულზე მიყენებული დაზიანებები განსხვავდება. ანუ შესაბამისად, შხამიანი გველის მიერ დაკბენილი სურათი ასეთია: სხეულზე არის ორი ნაჩხვლეტოვანი ჭრილობა, რომლის მოპირდაპირეთაც არის ზერელე ნაჩხვლეტოვანი ჭრილობა, ორი ღრმა ნაჩხვლეტოვანი მოპირდაპირეთ, იმის გამო რომ შხამიან გველს აქვს ორი კბილი, ზედა ბაზე აქვს ორი კბილი. არაშხამიანი გველის მიერ დაკბენილი ჭრილობის სახე არის რკალოვანი ფორმის, 6-8 ნაჩხვლეტამდე ოვალური რკალოვანი ფორმით არის წარმოდგენილი. კი ბატონო, ისე ზოგადად ჩვენ ალბათ არ შეგვიძლია, ხო, ეს როგორ მივცეთ მსგავსი ირჩევა, როგორ შეიძლება განვასხვაოთ შხამიანი და არაშხამიანი გველი კბენისა, კბენამდე? კბენად მოგახსენებ, თუ შხამიანი გველი ასეთი გამოხედვა აქვს რა, არის სამკუთხა ფორმის თავი აქვს შხამიან გველებს და თვალები აქვს რომბისებური ფორმის. არაშხამიან გველებს კი მრგვალი თვალები აქვს და ოვალური ფორმის თავი აქვს. კი ბატონო. ერთ-ერთი განმასხვავებელი ნიშანი ეს აქვს. გარდა კბენისა, საინტერესოა სიმპტომები გარდა ზედაპირული შეხედვით, რასაც განვასხვავებთ შხამიანი არის თუ არა, შხამიან გველის კბენის შემთხვევაში სიმპტომები როგორია, რა პროცესები იწყება ამ დროს უკვე ორგანიზმში? პირველ ეტაპზე შხამიანი გველის ნაკბენი 3-5 წუთის შუალედში ხდება მტკივნეული ირგვლივ ქსოვილები განიცდის შეშუპებას, რომელიც ვრცელდება და შემდგომ მოგვიანებით აქ საუბარია შხამიანი გველის სახეობაზე, არის ხოლმე დამოკიდებული 2-3 საათის შუალედიდან იწყება სხვა ორგანიზმის შემდგომი რეაქციები, რაც გამოიხატება ხედველობის გაუარესებაში, გონების დაბინდვაში, გამოიხატება კანზე სისხლჩაქცევები, ძილად მიუვარდნა ამ პირიქით აღზნებადობა, გამოხატულია ოფლიანობა, გაძლიერებული ნერწყვის დენა, ზოგადი სისუსტე, შარდისფერის ცვალებადობა არის ხოლმე გამოხატული, თავის ან მუცლის ტკივილი, ძლიერი ტკივილები ახლომე დამახასიათებელი. და ეს კბენიდან რა პერიოდში ხდება ეს ყველაფერი უკვე? საშიშროება პირველი, აი მოსახლეობას რა ძირითადად აინტერესებს ხოლმე, როგორი ძლიერი შხამიანი გველიც არ უნდა იყოს, დამოკიდებულია 2 საათის განმავლობაში საშიშროება, სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. კი ბატონო. მაგრამ 3 საათი შუალედიდან უკვე, აი გიურზას აღნიშნავ, გიურზას შხამა კი 3 საათის შემთხვევაში შეიძლება სიცოცხლესთან შეუთავსებელი დარღვევები გამოიწვიოს. კი ბატონო. მაგრამ ეს პროცესი ძირითადად უფრო ხშირად გრძელდება 6-7 საათის განმავლობაში. საინტერესოა ახლა, აი როგორ უნდა მოვიქცეთ ამ 2 საათის განმავლობაში იმისათვის, რომ არ გავრცელდეს შხამი და ვერ მივიდეთ ექიმამდე დაუშვათ? ესე იგი, პირველ ეტაპზე კბენის მომენტში პაციენტი უნდა მოთავსდეს მოსვენებელ მდგომარეობაში, სასურველია მწოლიარე მდგომარეობაში. აი წარმოვიდგინოთ, რომ მოტეხილობის დროს რო პაციენტს უნდა მოსვენებული რეჟიმი რა.
იმიტომ რომ ყველა დატვირთვა, ყველა დაძაბულობა, იგივე ემოციური აძლიერებს გულის მუშაობას, რაც შესაბამისად ამ ტოქსინის გავრცელების საშუალებას იძლევა. ამასთან ერთად ტემპერატურის მატება დაუყოვნებლივ და არ უნდა მოხდეს ტემპერატურა, აი არიხომე დაკბენის შემთხვევაში სირბილით მიმართავენ, იგივე სირბილი ეს დატვირთვები აძლიერებს ამ ტოქსინის გავრცელებას, ეს ყველაფერი აჩქარებს ამ შხამის ტოქსინის მოქმედების პროცესს. უნდა იყოს დაფიქსირებული კიდური, როცა კიდურის შემთხვევა გვაქვს დაკბენის, იგრძალება შემდგომი ჩარევები, აი გამოწოვის მეთოდი. ხო, აი ეს უნდა მეკითხა. ხო, გამოწოვის მეთოდი, რადგან რომელიც დამხმარე, რომელიც შეძლებს ამ გამოწოვა, აკეთებს გამოწოვის პროცესს, თუ დაზიანებული ექნება ღრძილი, იქიდან მოხდება ამ ტოქსინის გადასვლა და თვითონაც შესაძლებელია. თვითონ კუჭის წვენი ანეიტრალებს ამ ხრივ, საშიშროება არ შეექმნება, უბრალოდ ამ ღრძილის დაზიანების შემთხვევაში შეექმნება პრობლემა. ხო, ჭირდება უნდა დამუშავდეს წყლით, უბრალოდ წყლით, აი სპირტიანი სასმელით, სპირტით დამუშავება, მედიკამენტები დამუშავება ჭირდების არ არის რეკომენდირებული, წყლით ჩამობანო არის შესაძლებელი. ხო, კი ბატონო. ა საველე პირობებშიც ალბათ ერთი და იგივეა, ხო, როგორც ანუ სახლში ეზოში ნაკვენის დროს, ისევე თუნდაც ველზე ტყეში ერთი და იგივენაირად უნდა მოიქცეთ ალბათ. კი, რა თქმა უნდა, ერთი და იგივენაირად. სითხეების, აი სანამ სასწრაფო გადაუდებელი დახმარების ბრიგადა მოვა, ნუ ახლა დანარჩენს 112 ვატკობინეთ უნდა მოვიდეს სასწრაფო დახმარების ბრიგადა, რომელიც მოსვენებულ წოლიარე რეჟიმში გადაიყვანს პაციენტს სათანადო კლინიკაში შესაბამის დაწესებულებაში. სითხეების დიდი რაოდენობით მიღება არის მოწოდებული ასე დროს. კი ბატონო. სხვა ისეთი აი მოწვა, დაშანთვა იმ ადგილის, კრიოთერაპია, აი ყინულის გამოყენება არ არის მოწოდებული და ნუ ასე დახმარება არასწორია რა. კი ბატონო. ეს რაც შეეხება ექიმის მისვლამდე, უკვე სამედიცინო დაწესებულებაში როგორ ხდება, რამდენ ხანს ხდება მკურნალობა, ასე ვთქვათ, სამკურნალო მეთოდები როგორია? ხო, დამოკიდებულია ეს ყველაფერი, დამოკიდებული ხდება სიმპტომებზე, დამოკიდებულია მკურნალობის შემდგომი პრინციპი, ხო, სტაციონარის გეუბნებით. კი ბატონო. დამოკიდებული არის სიმპტომებზე, დამოკიდებულია შხამიანი გველის სახეობაზე, როცა გიურზით არის დაკბენილი, უმჯობესია პირდაპირ ანტიგიურზის პრეპარატი იყოს გამოყენებული და არა სხვა გველის შხამის, რომელიც გაანეიტრალებს ამ ტოქსინს. ამას როგორ ვადგენთ, რომელი გველი შეიძლება? ეს უნდა მოხდეს აღწერილობით, უნდა მოხდეს. ამაში უფრო კომპეტენტურები არიან ტოქსიკოლოგები. ხდება ტოქსიკოლოგების ჩართვა, ხდება რეანიმატოლოგების ჩართვა ამ პროცესებში და ეს ერთობლივად თვითონ ის დამხმარე პიროვნებები, რომლებიც შეესწრნენ ამ პროცესს, თვითონ პაციენტმაც იქნება მოგვაწოდოს ინფორმაცია, რა სახის იყო, როგორი რა აღწერილობის იყო. სასურველია ხოლმე თუ გველი დაფიქსირდა, შეიძლება იქ ფოტოს გადაღება, რომ ექიმს წარმოდგენა შეგნოს, რომ როცა კონკრეტულად დადგინდება, უფრო დროულად მოხდება შესაბამისი. ეს ზოგადი ინტენსიური თერაპიის პირობებში ხდება, ჟანგბადის მიწოდების რეჟიმში და ამ დეზინტოქსიკაციის რეჟიმი მიმდინარეობს და შემდგომი ანტიგიურზის მიცემა, თუ რომელიც შხამიანი გველით არის გამოწეული, შესაბამისად მოხდება მაშინ, როცა დადგინდება რა, სასურველია რომ დადგინდეს. არის კომპლექსური პრეპარატები, რომლებიც რამდენიმე შხამიან გველზეა გათვლილი. ეს ყველაფერი კლინიკაში სპეციალისტების. კი ბატონო. ახალ ციხეში ეს ყველა პრეპარატი, ეს შესაბამისი ასე ვთქვათ პრეპარატები, ანტიგიურზინი იგივე არის იმისათვის, რომ ანტიგიურზინი კი არის, კი კლინიკაში არსებობს ეს პრეპარატები. პირველადი გადაუდებელი დახმარება ყოველთვის მოხერხდება, ამხრივ ჩვენთან ეს პრობლემა არ ადგას. კი ბატონო. ასე რომ ვთქვათ, საერთო ჯამში თუ რა თქმა უნდა დროული ჩარევა მოხდება, საშიში არსებობს დიდი საშიშროება, საფრთხე იმისი, რომ შესაძლოა ეს ცუდად დასრულდეს გველით ნაკბენი. აი კიდევ ვეტყვით, რომ აი დროული მომართვიანობა, დროულად ჩატარებული პირველადი დახმარება, სწორად ჩატარებული
მიზანმიმართული პირველად დახმარება, ეს ყველაფერი საფუძველს ქმნის იმისას, რომ ყველაფერი კარგად დასრულდეს და რეალობისგან მაქსიმალურად ვიყოთ დაცულები. ეს დამოკიდებულია ბევრ ფაქტორზე, რა დასაწყი კვენის დროიდან რა შუალედში მოხდება კლინიკაში მიყვანა და შესაბამისად რაც კლინიკაში უნდა არსებობდეს, ის არსებობს გველის ნაკბენთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი პაციენტს სათანადოდ ჩაუტარდება. კი ბატონო, მანამდე აქ საუბარია, რომ მანამდე მაქსიმუმი უნდა გაკეთდეს, აი მოსახლეობასაც, აი მაგიტომ მინდა რომ ინფორმაცია მივაწოდოთ ამის შესახებ, რომ მაქსიმალურად მოერიდონ ისეთ ადგილებს, სადაც საეჭვო არის გველის არსებობა. ეს პერიოდი იწყება მარტის ბოლოდან და გრძელდება ოქტომბრის ბოლომდე. გველს უყვარს ძირითადად თბილი ამინდები, ღამის პერიოდში უფრო მოძრავი ხდება, აი სიცხიან მზიან ამინდებს უფრო გაურბის და უფრო ისე ჩრდილიან ადგილებს მიმართავს. აი ბალახიანი ადგილებში ხდება, მაღალბალახიან ადგილებში, ნარჩენებში, აი მოსახლეობას მოუწოდებ, რომ აი სახლების გარშემო ქვები, შეშის ნარჩენები თუ არის, აი მაქსიმალურად ალაგებული იყოს, რომ მაგათი აგველის ადგილსაუბრი ბუდეს, ხო, და თვითონ აგრესიულები არ არიან, თუ არ მოხდა მათზე გაღიზიანება. რამდენადაც ცნობილია, გველს სმენა არ აქვს, შესაბამისად როდესაც უახლოვდება მას ადამიანი ან ნებისმიერი სხვა მოძრავი ორგანიზმი, ამ რხევის ტალღების ხარჯზე ახდენს მის აღქმას და ამის შემდეგ თუ კი ის ტალღები გაძლიერდება და მოახლოებას გნობს, ხდება თავის დაცვის მიზნით და აგრესიულობის მიზნით იწყებს ამ პროცესს, კბენის პროცესს. ამიტომ თუ ჩვენ არ გავაღიზიანებთ, თუ ჩვენ შევნიშნავთ გველის არსებობას, უნდა შევეცადოთ უკან დავიხიოთ და აი განსაკუთრებულ აგრესიულობას არ გამოიჩენს რა. ნუ აი თუ კი ბალახებში არის მოთავსებული და მოუწია შეხება ან დაწვა ადამიანს და ბალახის ქვეშ იყო, მაშინ კი გაღიზიანდება და მაშინ ეს საშუალებები რა თქმა უნდა არსებობს. კი ბატონო. რაც შეეხება ისეთ ძალიან ისეთ აგრესიულობით არ გამოირჩევიან, არიან შვიდათ რა, ასეთ რეჟიმში არიან, როცა დღის საათები და სიცხის პერიოდი, აი საღამო საათები და სიგრილის პერიოდი უფრო მოძრავები ხდებიან და კი ბატონო, ხდება ძალიან ხშირად წყალშიც, ხო? თუმცა ამბობენ, რომ წყალში, ასე ვთქვათ, ხამიანი გველი არ არის, ეს რამდენად, ასე ვთქვათ, სწორი ინფორმაცია და წყალში რამდენად უსაფრთხო არის? აი კიდევ გეტყვით, რომ აი ხამიანი გველებისთვის დამახასიათებელი არის ეს სამკუთხა თავი და ოვალური ეს რომბისებური თვალები. არის სახეობები, რომლებიც შეიძლება წყალშიც ხამიანი გველი წყალშიც აღმოჩნდეს, ხო? წყალშიც აღმოჩნდეს, კი, ასეთი შემთხვევებიც არის და ნუ ეს ძირითადად მაინც აი თქვა ვიზუალურად უნდა გაიერთეს. არის ხვლიკების ისეთი სახეობა, რომელიც თავის მოყვანილობით გველს წააგავს, მაგრამ არის სახეობა, რომელიც ფორმისაა და ის გველი არ არის, შესაბამისად იმ ხვლიკის ნაკბენიც საშუალებას არ წარმოადგენს ასეთი. კი ბატონო. ბატონო კობა, აი თქვენ ახსენეთ, რომ მარტის ბოლოდან ოქტომბრის ბოლომდე არის, ასე ვთქვათ, სეზონი, სადაც როდესაც აქტიურად არიან გარეთ გველები. განსაკუთრებით შემოდგომის სეზონზე აქტიურდებიან უფრო, ასე არის. ყველაზე აგრესიულები, მართალია, ჩვენ თუ არ გავაღიზიანებთ, არც არაფერი არ იქნება, თუმცა თუ არსებობს ამ თვეებიდან, ანუ თუნდაც ეს გაზაფხულის დასაწყისიან შემოდგომის ბოლო თუ შუა ზაფხული, როცა განსაკუთრებით აგრესიულები არიან. განსაკუთრებით აგრესიულები ხდებიან ნოემბრის თვეში, ოქტომბრის თვეში. რა ხდება ესე? ეს უკვე. ნაშენ სპეციალისტები უფრო კომპეტენტურები არიან. ალბათ ბუდეს ეძებენ და მაგით ეს აგრესიულად არიან. ჩვენ უფრო კომპეტენტური სპეციალისტები. დიახ, დიახ, რა თქმა უნდა, მესმის ბატონო კობა და ბოლო კითხვას დაგისვამთ, რაც შეხება აი წრევანდელ სეზონს, უკვე მარტის ბოლოდან დაიწყო სეზონი, ახალციხის მუნიციპალიტეტში თუ არის დაფიქსირებული გველის კვენის შემთხვევები, ან საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრისთვის, ან ოჯახის ექიმებისთვის თუ მიუმართავთ და ასეთი შემთხვევები თუ გქონდა წელს? წელს არ ქონია, ასეთი შემთხვევა არ აქვს დაფიქსირებული, არ მოუმართავთ კლინიკაში. და საინტერესოა გასული წლების პრაქტიკიდან გამომდინარე, რამდენად ხშირია ხოლმე მომართვიანობები გასულ წლებში? გასულ წლებში კი ქონდა შემთხვევები, კი მომართვიანობა იყო, მაგრამ ჩვენ და
საკეთილ დღეოდ ყველაფერმა კარგად ჩაიარა, არ იყო შხამიანი გველის შემთხვევა და მშვიდობიანად მობილიზირებული იყო მედპერსონალი, შესაბამისი პრეპარატი კლინიკაში არსებობდა, მაგრამ ყველაფერმა ტოქსიკოლოგიის კონსულტაციების პირობებში ხდებოდა ყველაფრის დინამიკაში დაკვირვება და კარგად დასრულდა ყველა შემთხვევა. კი ბატონო, საშუალოდ რამდენი შემთხვევა არის ხოლმე, ანუ დაახლოებით რაოდენობა რომ ვთქვათ, მაგალითად 10 შემთხვევა, 20 შემთხვევა, თუ ეს უფრო ბევრია? არა, უფრო ბევრია, ალბათ 3 შემთხვევა, 5, 3-დან 5 შემთხვევამდე რა. ანუ ზოგადად ასე ვთქვათ, სეზონში მასიურად არ არის და ასე ვთქვათ გველის ხშირი დაკმენვები და ასე შემდეგ. არა, ესეთი მასიური დაკმენის შემთხვევები არ აქვს. და წელსაც შესაბამისად დასახლებულია. ახლა ვიმედოვნებთ რომ სეზონი არის დაწყებულია და ნახოთ როგორ ჩაივლის ეს სეზონიც. კი ბატონო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონო კობა საინტერესო რჩევებისთვის, საუბრისთვის და მე ჩემს მენელსა და მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენ უკვე სეზონია როგორც უკვე გადაცემაში არ ერთხელ აღნიშნეთ და გველის დაკმენებს და შემდეგ უკვე როგორი რეაგირება უნდა მოვახდინოთ ჩვენ და რა რეაგირებას ახდენენ ექიმები ამ შემთხვევაში ჩვენ ამაზე საუბრობდით და საინტერესო ეს რჩევები საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმმა კობა გრიგალაშვილმა მოგცა, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო. დაგემშვიდობებით ჩვენ სტუმარს და დაგემშვიდობებით თქვენ. ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემით და სტუმართან ერთად. ნახვამდის.